21 საუკუნის მონებად გვაქციეს დღეს კომპანიებმა. მანქანის სვეტა ჩვენზე, ბენზინი ჩვენზე, ჯარიმები ჩვენზე, პრობლემური მგზავრები ჩვენზე, ამ ყველაფერს ჩვენ უძღვებით და ისინი უბრალოდ ზიან და ძალიან მარტივ ფულს ჭამენ, რასაც ქვია და. ელოდები მგზავრს, რომელიც ჯდება სადღაც 3-5 ლარი და ამ დროს ჩამოივლის უკონტაქტო და გიწერს 100 ლარიანს. არ ხდება ჩვენი სამართლიანი, რა ვიცი, ჩვენი მუშაობის დაფასება. აქედან ქუთაისში რო ჩვენ ჩავიდეთ, უნდა დაგვიწეროს სიტყვაზე 120-130 ლარი და მაქედან უნდა ჩამოგვაჭრას ნებისმიერმა კომპანიამ 30 და 40 ლარი. და იმდენად ფიზიკურად შრომატევადი საქმეა, რომ ფაქტიურად ნორმალური ადამიანი ყველა დღე არ უნდა მუშაობდეს. კომპანიას აქვს სრული ძალაუფლება ნებისმიერ დროს დასაშინებლად დაბლოკოს ჩვენი წევრები, რაც ბათუმში უკვე მოხდა და იმის გამო რომ ესე იგი პროტესტი გამოხატეს რამდენიმე ძღოლმა, დასაშინებლად ადგნენ და დაბლოკეს. ჩვენ არ გვინდა რომ გაიწიროს ჩვენი მოქალაქეები იქიდან გამომდინარე რომ მათ კაბალურად გაეზარდოს ფასები, ანუ ოქროს შუალედი რაღაცა რო შედგეს, ეს ძალიან მაგარი რაღაცა იქნება, რაც ჩვენ დაგვაკმაყოფილებს.